მოგესალმებით, სანამ დიახ. ამებზე გადავალთ თაცმინდის საკითხებთან დაკავშირებით გითხრათ, რა არის დღეს იქ სადაც თქვენ აპირებთ დეპუტატებს ძირითადი პრობლემები, გამოწვევები და რამდენად შესაძლებელია იმ დაგეგმების შესრულება, რასაც გასცემთ. მოგესალმებით, ორმესი მადლობა, რომ დამიძახეთ მეძახილს და გაინტერესებთ ხოლმე ჩემი აზრები, რაც შეეხება მთაწმინდის რაიონს, სადაც კენჭისყრას ვაპირებ. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ცხადია მუნიციპალური არჩევნები, არის საპარლამენტო არჩევნები, მაინც მაჟორიტარული არჩევნებია და ამიტომ რაიონის პრობლემები მნიშვნელოვანი არის. ძირითადად ის, რაც ანარჩენ საქართველოს აწუხებს, მაგრამ აქ მაინც სპეციფიური პრობლემებიც არის, ეს არის თავარი პრობლემა, განაშენიანების პრობლემა, გეტყვით აქ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები დახუნძლული ადგილები, პრაქტიკულად კულტურული მემკვიდრეობის ზონა არის მთელი დიდი ნაწილი მთაწმინდის რაიონის. ამიტომ ეს არის პრობლემა. ხმაური, რა თქმა უნდა, ხმაურის თემა და კიდევ სხვა ტიპის საკითხები, მაგრამ თავარი პრობლემა ის, რომ ეს საკითხები არ წყდება, არის ის თეთრი ლაქები თუ შავი ხვრელები, მოდი ასე დავარქმევ, რომელიც არსებობს კანონმდებლობაში, რომლის ამოქოლვის თუ დაფარვის შემთხვევაში ბევრი საკითხი გადაწყდება. მაგალითად, თუნდაც როცა ვლაპარაკობთ რაღაცა ტიპის საყოფაცხოვრებო პრობლემაზე, ჩანს ძალიან ჭირს იპოვო პასუხისგებელი პირი. პასუხისგებელი პირი კონკრეტული საკითხის მოგვარებისათვის. როდესაც რაღაცა, მაგალითად, თუნდაც ხმაურის შესახებ კანონი მივიღეთ, იცით, იყო მთელი ძალიან დიდი ხმაური მოყვა თვითონ ამ ხმაურის შესახებ კანონის მიღებას, რეალურად არ მუშაობს. არის რაღაცა ტიპის ისეთი პრობლემა, რომელიც ეფექტური არ არის, ეფექტიანი არ არის. და აღმოვაჩინე ძალიან საინტერესო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და რეალურად ეს არის. მოკლედ არ არსებობს სისტემატიზირებული ინფორმაცია. როდესაც თქვენ დიაგნოზი უნდა დასვათ, თქვენ გჭირდებათ ინფორმაცია, ამ ინფორმაციის საფუძველზე სვამ დიაგნოზს და მე ნიშნავთ კურნალობას. სისტემატიზებული არ არის. რომ მოითხოვოთ რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია, თუნდაც ამ რაიონთან დაკავშირებით, ძალიან ჭირს მიიღო კონკრეტული ინფორმაცია. მაგალითად, როდესაც ანალიზს ვაკეთებთ, მუშაობს თუ არა ესა თუ ის კანონი, მაგალითად, ან რა ტიპის პრობლემები ხდება, ხო? ზედამხედველობის სამსახურიდან ითხოვ ინფორმაციას და მაგალითად გაინტერესებს, რა ტიპის ჯარიმები, რა ტიპის საჩივრები შემოდის, რა ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს ზედამხედველობის სამსახური. თუნდაც იგივე ხმაურთან დაკავშირებით სისტემატიზებული არ არის. გეუბნები, რომ ეს ინფორმაცია ჩვენთან ასეთი ფორმით დაცული არ არის. ამიტომ ძალიან გასაგებია ჩემთვის, რატომ მიუხედავად ასე ჩანს, რომ ბევრს მუშაობს და რომ მუშაობენ, რატომ არ არის ეფექტიანი და ეფექტური მათი მუშაობა, იმ ხელისუფლების მუშაობა. რაც შეეხება თბილის, შემიძლია გითხრათ, რომ მართლობის ახალი სისტემაა შესაქმნელი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ის რაღაცა სპონტანურად ხდებოდა რაღაცა ტიპის ცვლილებების მიღება, მართლობის ფორმა, გამგებელი, საკრებულო, მერია თითქოს ერთი შეხედვით ყველაფერი მოწესრიგებულია, მაგრამ როდესაც კონკრეტული პრობლემის მოგვარებას ვცდილობ, ძალიან ჭირს პასუხისგებელი პირის მოძებნა, პასუხისგებელი პირის, ვინც იმ კონკრეტულ საკითხში შეიძლება მოგეხმაროს. ძალიან საყოფაცხოვრებო საკითხებზე როცა ვლაპარაკობ. ან რაღაცნაირად მოწესრიგებულია, მაგრამ არა იმდენად, რომ მომიგვაროს პრობლემა. ამიტომ დიახ. რა თქმა უნდა, აი მაგ გიყვებით სწორედ ამაზე, ჯერჯერ ძალიან ესე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რამდენი ავარიული ძეგლი არის და რამდენი ავარიული შენობა არის, ეს ინფორმაცია აღმოჩნდა მთაწმინდის გამგეობას არ აღმოაჩნდა. ამიტომ რეალურად ეხლა თავიდან ეხლა ვცდილობ უკვე დედაქალაქის მერიის, ხელის დედაქალაქის მმართველობის მეშვეობით ამ ინფორმაციის მოპოვებას და ასევე ძეგლთა დაცვის, ანუ სიპის იმ კულტურის და რა ქვია სამინისტროს ძეგლთა დაცვის დეპარტამენტის მეშვეობით ამ ინფორმაციის მოპოვებას კონკრეტულად რამდენი. ამიტომ ამბობ, იმდენი საინტერესო წვრილმანი ხარვეზი ჩანს, საინტერესო როგორ ვთქვათ, ხარვეზი, ასე ვთქვათ, თეთრი ლაქამ თუ შავი ხვრელი არ მიკვირს, რატომ არ გვარდება ეს პრობლემები, რომელიც არის. და ზოგადად შეიძლება ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, თავარი პასუხისმგებლობა ხელისუფლებაზე არის, მაგრამ ოპოზიციის კრიტიკაც იმდენი აი ეს მყირალა ხმაურიან თემებზე კრიტიკა ამ დროს შესაძლებელია ძალიან მარტივი კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივით ან კონკრეტული წინადადებით მიხვიდა და ამ
წინადადების განხორციელების შემთხვევაში პრობლემა მოგვარდება. მაგრამ ხანდახან რჩება ამ ბოლო დროს რასაც უყურებ, რჩება შთაბეჭდება რომ ეს ერთმანეთი აწყობთ. იმათ აწყობთ რომ ამან რაღაცა იყვიროს და ეს ყვირილი იყოს უსაფუძვლო და რაღაცა არ იყოს გამყარებული დოკუმენტებით და მე მას ექნება საპასუხო შენ მხოლოდ ამაზე საუბრობ და შენ მხოლოდ ყვირილი გინდა და მხოლოდ რაღაცა პიარზე თუ რაღაც დემაგოგიაზე მუშაობ. ამიტომ ძალიან სამწუხაროა ხარ რასაც ვაპარაკობ, მაგრამ ეს ვხედავ რომ შესაძლებელი არის ამის შეცვლა და არ ჭირდება ამას რაღაცა განსაკუთრებული რაღაცა ზარის ხმა შემომესმა ციდან ან რაღაც პაპამ დამირეკა წასული სხვა სამყაროდან ასეთი ტიპის რაღაცები არ ჭირდება ამას. ძალიან მარტივი და თითქოს ერთი შეხედვით ელემენტარული საკითხებია, რომლის მოგვარება შესაძლებელი არის, ამას ჭირდება ოდნავ მეტი მონდომება. აქვე ვიტყვი რომ დღეს რასაც უყურებ დედაქალაქზე თუ ვილაპარაკებ შემიძლია პირდაპირ გითხრათ რომ დღეს ისეთი ვითარება არის რომ მთავრობის მეთაურობა გაცილებით იოლია ვიდრე იყო დედაქალაქის მერი. იმდენად თავმოყრილი არის ერთ ადგილას და დაგროვილი ძალიან ბევრი პრობლემა. დაწყებული ეს შევარდნაძის დროიდან სააკაშვილის ხელისუფლება და შემდეგი ხელისუფლების პირობებშიც ეს პრობლემები დაგროვდა და თუ ერთი მხრიდან ეს ფასადური მართვა რაღაც თითქოს რაღაც გარედან კეთდებოდა და უკან უამრავი პრობლემა დარჩა ეს ყველაფერი ახლა ჩანს. დღეს გეტყვით შედარებით უკეთესი ვითარება გვაქვს, იმიტომ რომ გვაქვს მეტი თავისუფლება. და ეს თავისუფლება გვაძლევს შესაძლებლობას ვხედავდეთ ყველა პრობლემას და ყველა პრობლემაზე კონცენტრირებული ვიყოთ. ვხედავდეთ, ანუ ისე იოლად ვერ ფუჭდება საქმეები, როგორც დახურულ სივრცეში შეიძლება გაფუჭებული იყოთ. დიახ. თქვენ ერთ დეპუტატს თუ არ გეკრებათ დაჭერა გუნდის და თუ არ გეყოლება თანამებრძოლები თქვენც იგივე პრობლემის წინაშე აღმოჩნდეთ. ამაზე მაქვს მარტივი პასუხი. მე არ ვაპირებ დაველოდო იმას ამირჩევს ამურჩეველი თუ არა და როდის ის მაისში უნდა იყოს არჩევნები. რას გადაწყვეტს ამურჩეველი, რას გადაწყვეტს მოსახლეობა მთაწმინდის რაიონის მოქალაქეები. მის მიუხედავად მე ამ საკითხების მოგვარებას ვაპირებ ახლა. ამიტომ რაც გითხარით რა პრობლემებსაც ახლა ვხედავ და რა პრობლემებიც დავინახე, ამ პრობლემებთან დაკავშირებით ვაპირებ ახლა მუშაობას სანამ დეპუტატი გავხდები. ამიტომ და მე როგორც ერთი მოქალაქე შევძლებ მივაწოდო ის ასე ვთქვათ გადაწყვეტის გზები იმას ვინც უნდა გადაწყვიტოს. ამიტომ მე არ ვაპირებ დაველოდო ან ვიღაცას რაღაცას დავპირდე. ახლა გეუბნებით ეს არის თემა რომელზეც ახლა მუშაობ და ამ მიმართულებით კონკრეტული წინადადება მექნება. ეს არის კონკრეტულად ხმაურის თემა, ეს არის კონკრეტულად განაშენიანება სტიქიური და მნიშვნელოვანი არის ქალაქი ისე განვითარდეს, რომ არ მოხდეს ბიზნესის, ანუ განვითარების, ქალაქის განვითარების და მოქალაქეების დაპირისპირება, იმიტომ რომ ჩვენ განვითარება გვჭირდება, იმიტომ რომ იქ მცხოვრები ადამიანებმა იცხოვრონ კარგად, იმიტომ რომ ქალაქი არ არის მხოლოდ შენობები, ეს არის იქ მცხოვრები ადამიანებიც, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კარგად მოხდეს ამის თანამშრომლობა და არა დაპირისპირება თითქოს ვიღაცა პროგრესს ერჩის, ან ბიზნესის წინააღმდეგი, ან განვითარების წინააღმდეგი, არა, ეს ყველაფერი შესაძლებელია კარგად თანამშრომლობდეს და ამის კარგი მაგალითებიც არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანი არის თემა, რომელზეც ვაპირებ მუშაობას, ეს არის ნარკოპოლიტიკა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვხედავთ რომ ძალიან ბევრი მცდელობისა მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი მცდელობა იყო თითქოს ეს საკითხი მოგვარებულიყო საბოლოო ჯამში ეს რჩება სპეკულაციების თემად ერთი მხარე მეორე მხარე ერთი რაღაცა ერთმანეთს ეჯიბრებიან ვინ უფრო ხმამაღალ განცხადებას გააკეთებს საბოლოო ჯამში ერთადერთ რასაც ვხედავთ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველდღე ვიღაცას იჭერს გამსაღებელს მაგრამ ის დიდი ინდუსტრიაა და დიდი ძალა არის იქეთ მხარეს და ეს ამას არ ლის რეალურად, იმიტომ რომ მხოლოდ იმ ადამიანების დაკავება, ვინც ამას ასაღებს, არ შველის ამ პრობლემას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ამას ჭირდება ერთხელ და სამუდამოდ 7 თანმიმდევრული გადაწყვეტა, რომ თუნდაც 5 წლის შემდეგ უკვე რაღაცა ტიპის შედეგები გქონდეს. ეს არის ამას თვალს წაუყურებთ, თვალს ასე ვთქვათ, ყურს წაუყურებთ თუ თვალს დაუხუჭავთ, ეს პრობლემა არის და მტკივნეული პრობლემა არის. ჩვენ ამას ვხედავთ და ყოველდღე ეს არის ყოველდღიური პრობლემა იმ ადამიანების, ვისი ოჯახის წევრების, ვისი ახლობლებიც ამ პრობლემით ცხოვრობენ
ცხოვრობენ ეს და სამწუხაროდ ეს ზიანი არ მცირდება ახალგაზრდებში ეს ჩვენი ცუდი გამოცდილება რაც გვაქვს ქვეყანას რაც მაგ პირადად მე და რაც ჩვენ ბევრ ჩვენგანს აქვს ეს პრობლემა ეს გამოცდილება სამწუხაროდ არ ცვლის იმას რაც სურათის დღეს გვაქვს და ეს პრობლემა დღესაც იგივე რჩება. კიდევ ერთი თემა რაც ძალიან რთული არის ეს არის მაგრამ მოგვარებადი ასევე ტარიფის თემა რატომღაც მივიღე ერთი მხრივ ხელისუფლება ლაპარაკობს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე, მაგრამ აქ იცით რომ მცირე სასტუმროები, საოჯახო სასტუმროები გახსნეს, იცით კოჯორი, აბახმელა, ზემოთ ოქროყანა ის ადგილები, სადაც ადამიანები აქირავებენ თავიანთ საცხოვრებლის ნაწილს და ამით ცხოვრობენ და დღეს შესაძლებელი ამ ადამიანებს შეიძლება პრობლემა შეექმნათ. ამიტომ როგორც ვიცი ენერგოომბუდსმენი ამ მიმართულებით მუშაობს და მე ჩემი მხრიდან რა სამართლებრივი შესაძლებლობებიც მექნება ამ თემაში ჩართვას ვაპირებ. ანუ ეს არის ის 4 რაღაცა, რაზეც დღეს ხვალ ვაპირებ მუშაობას და ანუ კონკრეტული წინადადებით მივმართავ. ამიტომ თქვენ მითხარით გუნდი, რაც შეეხება გუნდს და რაც შეეხება ზოგადად რაღაცა თემების ლობირებას პოლიტიკაში პრაგმატული პოლიტიკა იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით უნდა ითანამშრომლო პოლიტიკოსებთან. პარლამენტში 150 პარლამენტარი ყოფს, ალბათ თქვენ თუ კარგად ის ადამიანები, ვინც პოლიტიკით ხართ დაინტერესებულები, რომ ჩამოვთვალოთ, შეიძლება გავხსნათ მაქსიმუმ 50 სახელი და გვარი. ეს მაქსიმუმს გეუბნ, ის თქვენ, ვინც აქტიურად ხართ ჩართულები. ჩვეულებრივ ჩვენ მოქალაქეებს, დანარჩენ მოქალაქეებს რო ვკითხოთ, შეიძლება 20 სახელი და გვარი გითხრან იმ დეპუტატების, ვინც დღეს პარლამენტში არიან. მე გამიჭირდება ჩამოთვალო 150 დეპუტატი, რომ მე ადამიანს, რომელსაც მაინტერესებს პოლიტიკა. თქვენც გაგიჭირდებათ 50 დეპუტატზე მეტის ჩამოთვლა. საერთოდ სახელები და გვარებია, რომელსაც საერთოდ არც გაგვიგია მათ ხმაც არ გაგვიგია და არ მით უმეტეს ინიციატივა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელი არის აი ასე ვთქვათ გამოცოცხლება ამ პოლიტიკური ცხოვრებასაც ნიშნავს და კონკრეტულ თემებზე კონკრეტული თანამშრომლობა. თქვენ ხედავთ ახლა თუნდაც იგივე სასამართლოსთან დაკავშირებით სხვადასხვა ფრაქციებიდან ჩართული პოლიტიკოსები გაერთიანდნენ. ეს არის ნორმალური. უბრალოდ თავარია გათვალისწინება იმის, რომ პოლიტიკა უნდა იყოს პრაგმატული, მაგრამ პრაგმატული პოლიტიკა არ ნიშნავს უარის თქმას ზნეობაზე, მორალზე, ან იმაზე, რაც ჩვენს იდენტობას გულისხმობს. ამიტომ პრაგმატიზმი მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით თუ განმავითარებთ რაღაცა პოლიტიკას, გაცილებით უკეთესი იქნება კონკრეტულ საკითხზე შეიძლება კონკრეტული თანამოაზრეები იპოვო. აქტიურ საარჩევნო კამპანიაში თუ ხართ, თუ დაიწყეთ უკვე თუ დისგეგმავთ აი და ახლო კამპანია, რასაც თქვენ მოსახლეობაში სიარული, პლაკატები, ეთერები ეს მას შემდეგ ალბათ რაც ეს როცა ოფიციალურად გამოცხადდება თარიღი და იქიდან 60 დღით ადრე როცა ოფიციალურად დაიწყება ეს ყველაფერი. მაგრამ რაც შეეხება აი თქვენ რასაც გულისხმობთ ეს მხოლოდ მაშინ როდესაც ოფიციალურად იქნება გამოცხადებული და როცა უკვე დავრეგისტრირდები ცხადია კანდიდატად. დღეს გეუბნებით რომ ის პრობლემები, იცით რა არის, ეს არის თავარი, არ ჭირდება ერქვა გამგებელი ან მაჟორიტარი რომ აღმოაჩინო ის თემები, რომლებიც მნიშვნელოვანია ამ რაიონისთვის და დღეს ეს ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ რატომღაც ხდება ასეთი თითქოს როცა ლაპარაკობ იდენტობაზე, როცა ლაპარაკობ თაცმიდაზე, როგორც რაღაცა მნიშვნელოვანზე ყველა ქართველისთვის, აუცილებლად ჩაქთულია რომ შენ ხარ ბნელი ან რეტროგრადი. ამ დროს ეს ჩვეულებრივი ამბავია ნებისმიერ ცივილიზებულ სამყაროში უფრთხილდებიან საკუთარ ისტორიულ მემკვიდრეობას და ეს მათი იდენტობის ნაწილია, ჩემი ქართველობის ნაწილია თაცმინდა. რამდენი ლექსი გაგახსენდებათ ახლა თქვენ უცებ, სადაც თვითონ თაცმინდა ფიგურირებს როგორც ასეთი. არ ვიცი როგორ გითხრათ ლუქსემბურგის ბაღი იმიტომ კი არ არის მნიშვნელოვანი რომ ასე უფრო ლამაზი ბაღები არ არსებობს იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ გახსენდებათ ლუქსემბურგის ბაღში თუნდაც რამ თქვენს ბავშვობაში საკითხული წიგნებიდან ამ პარიზის ლუქსემბურგის ბაღი ვიგულისხმე ამიტომ ლაპარაკობ ჩვენთვის ეს ყველაფერი ჩემი ისტორია არის ჩემი ნაწილი ჩემი იდენტობის ნაწილი და ამის უგულებელყოფა ნიშნავს საკუთარ თავზე უარის თქმას და ამაზე ლაპარაკი რატომღაც ითვლება რომ შენ აუცილებლად ბნელი ხარ და ჩამორჩენილი ხარ და ეს რაღაცა ისეთი თემა არ თითქოს მოკლედ პროგრესვე წინააღმდეგები თუ მე მინდა შევინარჩუნო ის რაც განსხვავებულია ჩემთვის ის რაც განსხვავებულად მაქცევს ის რაც განსაკუთრებულად მაქცევს ამიტომ მე ვფიქრობ ეს არ არის მხოლოდ თაცმინდელების თემა იმის შენარჩუნება რაც დღეს გვაქვს ეს ძალიან ბევრი ვინც თავს საქართველოს მოქალაქე თulis და ვისთვისაც საქართველოს როგორც ასეთი როგორც გვაქვს მნიშვნელოვანი არის ამიტომ ეს რაც შეეხება თაცმინდის თემას და არჩევნებს როგორც კი დაიწყება დიახ
ცნობილი რომლებიც კორცხელში მონაწილეობდნენ, აი თქვენი შეფასება იმ კონკრეტულად ერთ დღესთან დაკავშირებით. მომწონს თუ არ მომწონს, უნდა ვაღიაროთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური ცხოველი, ძალიან ასე ვთქვათ, მდგრადი პოლიტიკური ცხოველი, რომელიც ახერხებს იყოს აქტიური ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ეს არ ხდება აქედან ხელშეწყობის გარეშე. როდესაც ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ჯერ კიდევ ახერხებს შექმნას პოლიტიკური დღესწესრიგი. ჩვენ აქედან ამას ხელს ვუწყობთ, ცხადია. მე არ მაწყობს, მე არაფერში მჭირდება ეს, იმიტომ რომ ასეთი თემებით ხდება რეალური პრობლემების გადაფარვა. ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანი არის ჩვენ ყველანი დავფიქრდეთ იმაზე, როგორ შეიძლება რატომ ხდება ასეთი რამე ჩვენ როცა რუსთავში მოკლეს ბავშვი, რომელიც ჩვენი ყურადღებობის გამო დაიღუპა, სად იყო სახელმწიფო, სად ვიყავით ჩვენ მოქალაქეები, თითქოს ყველანი აქ ვარ და თითქოს აქ ვიყავით, მაგრამ საბოლოო ჯამში ასეთი ტიპის საკითხები რჩება ყურადღების გარეშე და ხელისუფლება და ოპოზიცია თანაბრად მონაწილეობენ ამაში. ხელისუფლება და ოპოზიცია თანაბრად ქმნიან ამ დღის წესრიგს და თანაბრად ცოდავენ იმაში, რომ ჩვენ იმის ნაცვლად, რომ რეალური პრობლემები გადავწყვიტოთ აქ, ვარ დაკავებული იმის განხილვით, რას საუბრობს, რა განცხადებებს, რა პოლიტიკურ დღის წესრიგს თავაზობს ძებნილი ქვია პრეზიდენტს, ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც ბრალდებული არის კონკრეტულ დანაშაულებში. ამიტომ ეს ძალიან სამწუხარო არის ჩვენთვის, მოქალაქეებისთვის. ისი? იცით რა, ემიგრაციის ძალიან ესეც ძალიან ხმამაღალი ნათქვამია ეს ემიგრაციის მხარდაჭერა, ვინ არის ეს ემიგრაცია, ვინ მისცა ადამიანებს უფლება ემიგრაციის სახელით ილაპარაკონ. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ პოლიტიკურ მხარდაჭერას, როცა ვლაპარაკობთ რაღაცა ტიპის მხარდაჭერას, მაგრამ ქართული ოცნება რომელს მე მაქვს მხარდაჭერა, მას აქვს რეალური ციფრები, 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები, მას მისცა ამ ქვეყნის მოქალაქეებმა საპარლამენტო უმრავლესობა. ანუ მას მისცეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და მათ ისინი თქვენ დიახ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ საქართველოს უმრავლესობის სახელით. ისევე რაღაცა დანარჩენი ოპოზიცია. საქართველოს ემიგრაციის სახელით საუბრის უფლება ვინ მოიპოვა, სად გადაწყდა რომ 10 ადამიანი 50-500 თუნდაც 3000 მიჭერდეს მხარს, მაგრამ ისინი მათ აქვთ უფლება ილაპარაკონ მთელი ემიგრაციის სახელით, რომელიც დიდია და ბევრია და მიმოფანტულია მთელს მსოფლიოში, მე ასე არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ზოგადად ქართული ხალხის სახელით საუბარი, ეს რაღაც ემიგრაციის სახელით საუბარი, ეს ესეთი ხმამაღალი განცხადებები არ მიკვირს ახლა მიხეილ სააკაშვილისგან გვინახავს ბევრი მსგავსი რამ, პირველად მსოფლიოში და პირველად, რა ვიცი, კაცობრიობის ისტორიაში და პირველად ეს რაღაცა პოსტსაბჭოთა სივრცეში ეს მისი ჩვეულებრივი ფრაზები იყო. ამიტომ ემიგრაციის მხარდაჭერა მას აქვს თუ არა აქვს, ეს ძალიან სათუო საკითხი არის. უბრალოდ მე გეტყვით ჩვენ ჩემთვის მოქალაქისთვის გაცილებით მნიშვნელოვანი არის იმ კონკრეტული თემების და პრობლემების მოგვარება, რომელიც დღეს მაქვს და მე ეს არაფერში მჭირდება. ჩემთვის ეს სასარგებლო არ არის. აი მიხეილ სააკაშვილის მიერ შექმნილი დღის წესრიგი და მასზე აქ რეაქციები სასარგებლო არ არის. როგორც ჩანს ჩვენ ყველანი ვცოდავთ ამაში, რომ გვაინტერესებს ის როგორც პოლიტიკოსი.